იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ფუ რა არის ამას ლუდოვიკო ჩიტირნაცატი როგორ სვამდა ბიჭო, რა ღვინოა ეს რა? ამას ოჯალეთში ჯობია ჩვენი. მამა! მამა, რაღაც უნდა გითხრა აწი. რა უნდა მითხრა გოგო, ა? შენ რო შემოდიხარ, შენ არ უნდა იქ და დააკაკუნო, კაკუ არ უნდა გააკეთო? ბოდიში თავი და შემოვალ. შემოდი. მამა. რაში ესაქმე გოგო? რაღაც არის რომ მინდა რომ გითხრა. რა გინდა რომ მითხრა გოგო, რა არის, ვერ გავიგე შენ. შენ ყველაფირის უფლება გაქვს გოგო. შენ არ დაგავიცდე შვილო რომ შენ ბენტლი ცაავას გოგო ხარ გოგო. შენ ყველაფერი გეკუთვნის, რამდენი მილიონი გინდა? არა მამა, ახლა ფულზე არ არის აქ საუბარი. აბა რა გინდა გოგო, რაზეა საუბარი? მითხარი დაჯექი დოსოჯი გოგო. ა მამა ცოტა ვღელავ ახლა. მითხარი გოგო, მამა ვარ შენი და მითხარი. მამა. შეყვარებული არის რო ვარ. რა არის გოგო რო არის? შეყვარებული არის რომ ვარ. შეყვარებული არის რომ ხარ? აა. ოღონდ ცალმხრივად არა, აქეთაც არის ის რომ არის შეყვარებული ჩემს მიმართაც. ანუ ეს წარმოსახვითი ვინმე პრინცი არის თუ ვინმე გალივუდიდან არის, ა? ან ბრედ პიტი ხო არ არის რამე ჩარლიზ ტერონის ნომერი რომ მომცეს ან რაღაცა მაგდაგვარები გოგო. მამა არ შეგარწყვენ შენ ბენტლი ცაავა. მამა არ მინდა ახლა ეს შენი ჰიუმორი აქ რა. მართლა გეუბნები რა ჩემი გულის ნადებს. მართლა მიყვარს ერთი ბიჭი, თვითონაც უყვარვარ და უნდა მოვიდე შენს გასაცნობად. მანქნით მოფრინავს მამა. მართლა მანქნით მოფრინავს? აა. იმინა მოფრინავს? იმენა მოფრინავს, ძალიან მაგარი ბიჭია. რაღაცა მამა. არ მჯერა რაღაცა მამიკო შენი და იმ ბიჭის სიყვარულის სიმართლე გითხრა მართლა არ მჯერა იმ ურთიერთი რაღაცა უეჭველი ეხა რო ფულის გამო უყვარხარ მამიკო იცი რომ ბენტლი ცაავა მილიარდერია და ფულის გამო უყვარს მაგის გოგო ყველას ეგრეა მამიკო პირველი კი არ არის მაგ მამა. მამა რა სისულელეებს არის რო ლაპარაკობ შენ? მართლა გულწრფელად უყვარვარ იმ ბიჭს კიდო. მართლა მაგარი ბიჭია რა. მინდა რომ გაგაცნო მამა და მიიღე ისე როგორც შენ. გოგო მე არ მიყვარხარ და იმას როგორ უყვარხარ გოგო ამდენი წელია ჩემი შვილი ხარ გოგო და რასაა რომ ბოდიალობ მართლა და მართლა რა. გიყოს და აწი მოვიდა ახლა ის ბიჭი არ შემარცხვინო. გაემზადე ახლა შენ რო იცი ისე. ვსო მოვიდა. აი იცი დამიძახი რომ მოვტეხ. ხო მიდი მიდი და იმას გენი. მიდი მიდი შეტრიალ. მოდი თომიკო. როგორა ხარ ჩემო სიყვარულო, ჩემო სიცოცხლე? აი ეს შენ. ძალიან დიდი მადლობა თომიკო. დედა რა კარგი ბუნებრივობების სუნი არის რომ მაქვს. შეიძლება რომ ჩაგეხუტო. აი ცადე ბიჭო, მამაჩემი არის აქ. გამარჯობა. მოიცა ჯერ არა, ჯერ მოტრიალდეს. აა. მამა. ე, ახლა მიესალმე. აა, გამარჯობა. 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 ბენტლი ცაავა. ნე თომა ბიძკინაშვილი. ბოლოსში როგორ თქვი მამიკო? თომა ბიძკინაშვილი, მამა, კარგი ოჯახის, კარგი შვილი, კარგი აღზრდილი მამრობითი სქესის წარმომადგენელი. ბატონო თომა, თქვენ რაიმე ბიზნესები გაქვთ თუ რო ისე ხარ გაღატაკებული და ტყავგაცლილი, როგორც ყველას ჩემი გოგოს და ჩემი ფულები რომ უნდა, ეგეთი ხარ? ჰმ? რატო დაიბენი, ა? შენ მე რომ მიყურებ აქ ეიფლის 3% მაქვს. 1 2 და 3. აა ეხლა მოდი ბიჭო შენ აქეთ, მე მაგის ჩიტი კი არა ვარ. შენ ეხლა მართლა მითხარი, რა გინდა პირდაპირ მითხარი. პორშე გინდა, ფერარი გინდა, ლამბორგინი გინდა, რა გინდა მითხარი? რა შუაშია ვერ როგორ რა შუაშია კაცო ხა შენ ჩემი ფულის გამო გიყვარ ჩემი გოგო ხა რა თუნდა მაგას ლაპარაკი არა მითხარი. არა როგორ გეკადრებათ მე ძალიან მიყვარს თქვენი შვილი ვგიჟდები მასზე გენაცვალე. მეც მიყვარხარ. მამა, ჩვენ თან უკვე ვიკოცნავეთ. ა ბოდიში, არა მამიკო. მამიკო, უცბად რაღაცა ძალიან ისე მიიღე მეგობრულად და მეც მეგობრულად გაგიშინაურდი. მოდი პირდაპირ მითხარი მართლა რა დაანები მამე გადი ცოტა ხანი და დავილაპარაკებ ჩვენ კაცურად. მართლა მითხარი ბიჭო რა გინდა ეხა ბოლა ბოლა რა გინდა ეხა მართლა და მართლა თქვი არ არსებობს ეხა ჩემი გოგო რატომ უნდა გიყვარდეს ეხა შეხედე რატომ უნდა გიყვარდეს? ნორმალურ ადამიანს რატომ უნდა გიყვარდეს ეს? გულწრფელად მიყვარს რას ამბობთ? აი რა მიყვარს და არის ზრდილობიანია? კარგი ბუნების გოგოა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია არის ულ მიდი ნუ გერიდება. გულწრფელი. თუ ხო, ლა შენ მომხედე შენ ლაღი. კარგი, ახლა მითხარი შენ ყავას დალევ ჩაის თუ წყალის? წყალის მოუტანე მამა, წყალის იყოს მოუტანე. რამე ძვირიანს რა. ისა არაფერი ჩემო სიყვარულო, ანუ ნახე წყალს დავლევ, იმიტომ რომ ყავის მოდუღებას და ჩაის მოდუღებას ხო წყალი ხო უნდა ადუღო ეს ლამაზ თითუნებზე რო გადაგესხას, მე ვერ ავიტან, ჩემო შეხედე მამა. ჩემო სიყვარულო, ამიტომ წყალს დავლევ. კარგი, წყალის მოუტან. შენც ხომ არ გინდა მამა წყალი? მოდი მეც წყალის მომიტანე მამა რა. კარგი, მაშინ ორი წყალის მოვიტან რა და მოვალ. მოდი ორი წყალის მოვიტანე. დაჯეგი ბიჭი აქ შენ. აქ ხო, დიახ. შენ ახლა მაინც და მაინც ჩემს სიძეობას აწვევი თუ ქველმოქმედებას, აბა მითხარი ახლა. აა ანუ ვერ ქველმოქმედება რა შუაშია ვერ მივხვდი? აბა ამისოლად მოყვანა კაცო ბედნიერება ჩვენ მოგვიტანს შერახიელი თორე რა ქველმოქმედება გამოდის აბა რა ბიჭო. არა მე მართლა მიყვარს, გულწრფელად მიყვარს თქვენი გოგო, რას ამბობთ? ნაღდად. დიახ. შენ იცი ეს რო დაიბადა? არა. არ იცი? ანუ ხო. სახელი როგორ დაერქვა ჩემ გოგოს ეგ თუ არ იცი რა ცოლობას ხო ბიჭო? საერთოდ რო დაიბადა და ბებია ქალმა რომ მომიყვანა. დიახ. გამომართვი შენი შვილიო და არ მინდა მეთქი. რო შევხედი არ მინდა და დაერქვა არ მინდა. აა არ მინდა დიახ. არ მინდა ცა. არ მინდა ცა. არ მინდა. როგორ მიყვარს ღმერთო? არ მინდა. ხო მამიკო. მორთი. მასა წყალის მოაქვს ალბათ და. ერთი წუთი ეს თომა. დიახ. აი მე გაგისკარგული ეშმაკს. უ შენა ხარ გოგო გამისკდა გული. და მამიკო მოგიტანე. თომიკო. მოხვედი ჩემო სიყვარულო, ჩემო ერთადერთო შეიძლება რომ ჩაგიფუტო, რადგან მარტო. აუ მამა გიждდება? წავიდა? ჩემს წრუ წელზე ხო გიждები? ხო, რა თქმა უნდა. აბა რა. ეს არ მინდა ეს შენი სახლია, ხო? კი, სულ ჩემი სახლია ვაფშე რა. ეს ამხელა სახლი კი, პიატიეტაჟკა ეს არის. ოდა ამას კიდე დაშენებული აქვს შვიდი სართული მიწაში. ხადაობ? არა, მართლა. თავიდან ბოლომდე ჩემია რა. მამა კიდე რაღაცებს ფიქრობს რა, კიდე უნდა რომ რაღაცა შემოაშენო. აბა ახლა შენ რო ემზადები ჩემი სასიძოდ, იცი ამას რა საჭმელები უყვარს? არ მინდას? ხო. არა. არ მინდა მამიკო, მიდი უთხარი, ჩამოუთვალე შენი კერძები. ისე რა, ანუ დილით მიყვარს ძალიან, აი ჩემი საყვარელი საუზმეა, პური და ღორის ქონი. მერე შუა დღეს ვგიჟდები ნიურიო რო აქვს გაძეძგილი როა ნიურით ხაში იმაზე და მერე ძალიან მიყვარს საღამოს ვახშმად რომ მოდის ესე ტაფაზე მობრეწული ცხვრის დუმა, დედან ერწყვი მომადგა. ვაიმე ზუსტად ამ ყველაფრის მერე ეხა მაინც გიყვარს? რას ამბობთ? მისი ბუნებრიობა ხო მიყვარდა და ეხლა ისეთ ბუნებრივად ყვება როგორი საჭმელები უყვარს, უფრო შემიყვარს. ძალიან მიყვარხარ თომიკო. ვაიმე ვგიჟ აი მოდი ახლა მაშინ რა გავაკეთოთ, იცი? დიახ. ბლიცი ხო არ მოუწყოთ ამას, მამიკო, ეხლა თუ ხარ ესე იგი ნაღდი სასიძო ბლიცს მოგიწყობ აბა კითხები. მზად ვარ? აუ მე ვერ მოვისმენ რა, მე გავალ რა, კარგი შეიძლება? გავალ რა და მოვალ. ჩემო ცხოვრების აზრო. ოღონდ სწრაფად არის ეს ბლიცი რო იცოდე. ლურჯი თუ ვარდისფერი? ლურჯი. კატა თუ ძაღლი? ძაღლი. ანდროიდი თუ აიფონი? აიფონი. აიფონი თუ ფული? ფული. იე. სად დაგიჭირა ბენტლიცავა? ანუ ისე იმათ მithარეთ რა ქვია სწრაფად რომ არა ნამდვილად გიყვარს ჩემო სიყვარული. აბა რა გამოცდა? ჩემო სიყვარულის ერთადერთობა. ჩაბარა გამოცდა? კარგი იყო ბლიცის ინტერვიუ? ნა კი. რაღაცა мама პატარა ჩაიწერა რაღაცებში мама მე ხო იცი мама ვერ მომატყუებს და მაგას სულ ყველას მამიკო მაგ იზებს ფულის გამო უყვარხარ გოგო რა ტანი შენ არ გივარგა ფეხი შენ არ გივარგა და არაფერი დაბარა უყვარხარ. როგორ გეკადება? გეხვეწები არ გინდა ეხლა რა გეხვეწები. არ დაიწყო ახლა ტირილი გაჩერი. დაიწყო ახლა ისევ რა ახ შეხედე ახლა ეს რატო უნდა გიყვარდე? აი შეხედე პროსტო ახლა ტირის ეს დორბილი კი არა ცრემლია ბიჭო შეხედე. აი პროსტო გაჩერდი ახლა თორე მეც იზოდე არ გინდა ახლა არ გინდა. მამიკო! არ იტირო ახლა გაჩერდი ნერვები არ მომიშალო მეც ახლა ვერ გავიგე რის გამო იმაშვები გოგო. შენს გამო მაკიაჟი რო გამიფუჭდა. მაკიაჟი გაგიფუჭდა? ბიჭო შენ რამდენი წლის ხარ ბოლო-ბოლო? 34-ის. მერე შენ იცი რომ ჩემი შვილი 59 წლის არის? რას ამბობ? უფრო პატარა მეგონა, მაგრამ ჩემთვის ციფრებს მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი ხო სიყვარულია, ჩემო სიცოცხლის აზრო. ახლა გულწრფელად დაგიმტვრე მაგ ნეკნებს შენ ღარიბი გლეხო შენა, ვინა ხარ შენ, ა? ბიზია თომა ხარ თუ ქოხი ხარ თუ ვინ ჯანდაბა ხარ საერთოდ? არა, რატო ამბობთ ეხლა ვერ მივხვდი, მამა მაგით მე რომ მტკენ ხვდები საერთოდ. კაი, ნუ ტირი ახლა თორე მეც ავტირდი. გენეტიკური ბოლო მართლა გიყვარს? დიახ, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად. კაი მაშინ. გაჩუმდი ახლა ხო, კაი, გაჩუმდი გოგო. მიიღე მე გადაწყვეტილება. დიახ. რაო? გადაწყვეტილება მიღებულია. დიახ. თანახმოვანი. ეს! რაო? ისა ვაიმე. თანახმა ვარ, თანახმა. ახლა ბედნიერებისგან არის რომ იტირე. ჩემო ცხოვრება ღმერთო. ეს! თანახმა ვარ ახლა ერთი პირობით რო იცოდეთ. დიახ. პირობები მიყვარს მე. გისმენ? ყველაფერს დაიწყებთ ნულიდან საერთოდ. Yes. კარგი, ოღონდ ეგ ერთად იცხოვრებთ, მაგრამ ყველაფერს დაიწყებთ ნულიდან. არც ფული გექნებათ, არც სახლი გექნებათ, არც მანქნები გეყოლებათ, არაფერი თქვენ არ გეყოლებათ. ნულიდან იქნება ყველაფერი, ვსიო? აუ, როგორ არის რო ასწორებ ჩემო ცხოვრება ყველაფერს ნულიდან არის რო დავიწყებთო. ეგ არა არა. მოკლედ, ჩემო ცხოვრება, რადგან ხა. მამაშენი თანახმა, ჩვენ უნდა დავშორდეთ ერთმანეთს ნახვამდის. მიაყოლე უკან ეს გვაზდიკები, მიდი. მიაყარე გვაზდიკები, გააღე კარი და მიაყარე გეუნები. მამა. მამა რა არის რომ ითხრა? გოგო დამიჯერე რო გეუნები შვილო შენ. ჩვენგან მარტო ფული უნდათ მამიკო თორე შენ არა ხარ ახლა ისეთი მომთავმომწონე და კარგი გოგო ჩამოყალიბებული არც ხელი გივარგა არც ფეხი მამა. ჩემო წელი მივარგა, წვილი წელი მაქვს მამა. წელი კაი ხო, წელი კაი გაქვს. ბატონი ბენტლი, უკაცრავად შეგიძლიათ 2 მილიონი რომ მომცეთ მეტროთი რო წავიდე? შენ მეგრული იცი ბიჭო? არა. მეგრულად იცი როგორ არის? არა. ხო და აგერ ქართულად გეტყვი. აქედან ბიჭო თორე არ გვემიყვალა მან და თორე. ვინ არის ეს? ამიტირა ეს ანგელოზი ბავშვი. მართლა რა ხდება შვილო? გადახარ ანჟელა ასე სად ხარ? ბავშვის რატომ ტირიდ? გამოდი აქეთ. რატომ ტირი დედიკო? დაწყნარ. კი, ახლა მომისმინე, ისწავლე შენი თავის ფასი მე შენ გეუბნებოდი დედა. დაწყნარი დამშვიდი, წამოდი. წამოდი, ვის უყადრი თავს, ვის უყადრი? დამშვიდე, შენ კიდე ბიჭო, რომ აფუჭე. საქმეები მაქვს მე, ბიზნესები მაქვს, ეგრე კი არ არის. დედა. ალო. ალო. ხო, მაზერატი. ბენტლი ვარ, ხო? იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.